Reintegracijis ministri Paata Zakareishvili adgilobrivi khelisuflebis tsarmomadgenlebtan ertad sopel Perevshi adgilobriv mosakhleobas shekhvda. Shekhvadras egret tsodebuli Javis administratsiis soflebidan gadmosuli osurenovani mosakhleobats estreboda. Ministrtan shesakhvedrat mat Rusi okupantebis mier moqobili sagushago gamoiares da matve usaptkhoebis miznit shekhvedram kamerebis gareshe chaiara. Egret tsodebul sazghvarze gadasvlis grafikis arsebobis gamo shekhvedram Dramat adre datoves. Gismet ekhla disamulebit mogismet. Ეგრეთ წოდებული საზღურის მიღმა დარჩენილი მოსახლეობა საქართველოს მთავრობას დახმარებას თხოვს. Მათ ქართული პასპორტებისა და პირადობის მოწმობების მიღება სურთ. Საოკუპაციო ზოლს მიღმა დარჩენილი ჯავის სოფლების, სინაგურის, ზედა და ქვედა ქარძმანის, ოსური მოსახლეობისთვის ყველაზე ხელსაყრელი ადგილი პირადი დოკუმენტაციის მისაღებად საჩხერია. Паспортის საკითხები, განდაადგილების საკითხები. Კიდევ ერთი ძირითადი საკითხი, რომელზეც მოსახლეობამ რეინტეგრაციის მინისტრთან ისაუბრა, ოსური მართვის მოწმობებია, რომლითაც ისინი სადემარკაციო ხაზს ვერ კვეთენ, რადგან ოსური მხარის მიერ გაცემულ მართვის მოწმობებს არც ქართული კანონმდებლობა აღიარებს და არც საერთაშორისო. Აქ მოსაზღვრე სოფლების ქარზმანისა და სინაგურის პრობლემები მოსახლეობასაც სურს, რომ მათ მიიღონ საქართველოს და გასაგებია გარკვეული დახმარებები. Ეს არის გადაადგილების პრობლემები, ეს არის საგუშაგოებზე რაღაც გარკვეული პრობლემები. ბუნებრივია ჩვენ ყველაფერს შევისწავლოთ, ამიტომ ჩამოვედი რა ადგილზე ბენახა, რათა უკვე როგორც თავრობის წინაშე, ისე საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე დავაყენოთ ეს საკითხები, რაც მე აქ ვნახე ჩემი თვალით. Reintegracijis ministrs sakutari problemebi gaatsnes perevelebmats. Mati mtavari sazrunavi rusebis mier kontrolireba territoriaze darchenili sakhnavsatesi miçebi da sadzovrebia. Qolaze didi problema rats aris es aris sadzovrebi ar khoneba perevs da amitom shezghudulebi arian zirtadat ak mizdevden sopris meurneobas da ekhla ვეღარ ახერხებენ საძოვრებზე საქონლის გაშვებას. Რა ვიცი, ძალიან დიდი პრობლემები არის. არის აგრეთვე უმუშევრობის პრობლემა. Რა ვიცი, ყველაფერი პრობლემა არის დღესდღეობით აქ და რა ვიცი, მე მგონი გაითვალისწინებენ ახლა ადგილზე და გადაწყდება დიდი იმედით შეხვდა ხალხი ცხოვრთაშორის დღევანდელ დღეს. ჩვენი მთავარი პრობლემა არის მიწების დაკარგვა. წარმართვის. Არავითარ აქ ცხოვრობდა ხალხი საქონლი, ტყი, ეს საარსებო პირობები აღარ. ეგ არის ძირითადი პრობლემა ჩვენ. Თუ ან კომპენსაცია არ მივიღეთ, საქონელი ვერ იყოდი, დროხავერ იყოდი. დღესეც გავრეკა, უკვე მოდიან, მშივრები, საწებლით არ ვიცი. Ძირითადი პრობლემა არის ჩვენი, ჩვენი მიწების დაბრუნება. Თუ ეს არ დაბრუნდა, სოფელი არის. Ადგილობრივი ხელისუფლების პირველმა პირებმა მინისტრთან საუბრისას განმარტეს, რომ ადგილობრივი ხელისუფლება ოკუპირებული ტერიტორიების საზღვართან მცხოვრები მოსახლეობის დახმარებას ვერ ახერხებს. ისინი ვერ სარგებლობენ სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის შემუშავებული პროგრამებით, რის გამოც ოსური მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა მძიმეა. Ზოგადად პრობლემებს უნდა შევხედოთ ისე, როგორც მოგვარებაც. ეს არის ჩვენი მიზანი, ჩვენი ფიქრი. Არ არსებობს პრობლემა ძნელად თუ იოლად რომ არ მოგვარდეს. მობრძანდა ბატონი მინისტრი, ესაუბრა მოსახლეობას, გაეცნო დეტალურად მათ პრობლემებს და სამთავრობო დონეზე მიიღებენ გადაწყვეტილებას ამ პრობლემის მოსაგვარებლად და გადასაჭრელად. ჩამოითვალა ძირითადად ეს არის ის პრობლემა, რომ საოკუპაციო ზონაში ვერ გადადიან. მოცემულ ტერიტორიაზე მათ აქვთ სათიბები, საძოვრები და ეს არის ძირითადი პრობლემა, რომელიც სახელმწიფო და დონეზე უნდა გადაწყდეს და მოგვარდეს. რაც შეეხება შედარებით მცირე პრობლემებს, ის გადაწყდება რა თქმა უნდა ადგილობრივ დონეზე ნაწილი. Პერევს ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, ასევე პრობლემები აქვს ქარზმასა და სინაგურს და ამიტომ ვიწვიეთ რეინტეგრაციის მინისტრ ბატონი პაატა ზაქარაიშვილი ამ სოფლების პრობლემების გადასაჭრელად. მათ აქვთ მიმოსვლის პრობლემა, იცით ეს ჯერ ეს ერთი ნათესაური კავშირები აქვთ პერევიდან უჭირთ მეორე მხარეზე გადასვლა, ასევე ქარზმას და სინაგურს ბავშვები სინაგურიდან სინაგურელი ბავშვები სწავლობენ პერევის სკოლაში, მათ ემსახურებათ მიკროავტობუსი, მაგრამ მაინც ბევრი პრობლემებია, მათ სურვილი აქვთ აიღონ ბევრ ოსურ მხარეზე დარჩენილ მოსახლეობას, ოსებს სურვილი აქვთ ქართული პასპორტები აიღონ და მათთვის მიმზიდველი უნდა იყოს
ჩვენ გაშეთავაზებული პირობები. პრობლემების უმრავლესობა მოგვარებადია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს პრობლემები რაც პერევში, პერევის მოსახლეობასთან აქვს წარმოადგენს, ეს არის ძირითადი საყოველთაო პრობლემა, რა თქმა უნდა, საქართველოში. ეს არის გზების პრობლემა, სოციალური საკითხები, ჯანდაცვის საკითხები, სოფლის მეურნეობის პროგრამების რეალიზაციის საკითხები. მაგრამ მოგახსენებთ, პერევი გარდა იმისა, რომ არის ჩვეულებრივი ერთ-ერთი რიგითი ქართული ნორმალური ლამაზი სოფელი, არის გარდა ამისა გამყოფ ხაზის გასწვრივ არსებული სოფელი, სადაც ბევრი პრობლემები დარჩა 2008 წლის კონფლიქტის შემდეგ, რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ, სადაც მოსახლეობას დარჩა გამყოფ ხაზის გაღმა, სახნავსათესები, ყანები, რაც მათი დამუშავების საშუალება არ აქვს და ეს არის, რა თქმა უნდა, მათი ის დამატებითი პრობლემები, რაც მათ გაუჩნდათ. ატა ზაქარაიშვილმა შეხვედრაზე აღნიშნა, რომ ოკუპირებული სოფლების მცხოვრებთა პრობლემების გადაჭრის გზებზე საქართველოს მთავრობასთან და ბრიუსელში დაგეგმილ შეხვედრაზე ევროკავშირის უმაღლეს კომისართან, ქეთრინ ეშტონთან იმსჯელებს.